ერთ ჩვეულებრივ დღეს ლილი დაჯდა თავისი საყვარელი სერიალის საყურებლად. Უცებ გაახსენდა, რომ უნდა დაალაგოს სახლი, გარეცხოს ჭურჭელი, მორწყას მცენარეები, ამეცადინოს ბავშვი, გადაანაცვლოს ავეჯი, დაამზადოს ვახშამი, ივარჯიშოს, მოიწყინოს, გააკეთოს, ისაუზმოს, გადაწიოს, წაიკითხოს, დაკიდოს, დაიკიდოს. Და ამ ყველაფრის შემდეგ ლილის შეუძლია მშვიდად გააგრძელოს თავისი საყვარელი სერიალის ყურება, იმიტომ რომ დრო მის ხელშია. Unikaluri sammagi shetavazeba silknetisgan. Isargeble internetit, televiziit da sakhlis telefonit tveshi 44 larat. Instalatsia upasoa.